Ia Dimitri Șașkini, mulțumesc pentru timp, ჩვენთან studiași მოსვლისთვის. Tu nu cred că sara jurnalist upasuhet, ce s-a bămis că tu ești, David Kazerashvili, Irguliu, Kahmaure Bulsaket, Tanda Kaushirabit, Migacinia Tuara, Rom, am bral de bași, Rom, Elisis, Mis, BBC, Gamadzuie bași, Aris, Macioris, Simartlis, Nișnept. Fagam și dobisam, modit. Mă voi înjobi, mă voi înjobi, sunt supramarti, eu sunt gaucot, esakit, eu sunt nacelat. Eti sakit, eu sunt jurnalist, eu sunt gamudzieba, dar mă voi înjobi, eu sunt reacție, eu sunt isterica, eu sunt mocoa, rusul eu sunt nebisuhridan, am gamudzieba, stand dacă și rătho. Pirul, visat sa acus, și s-a zleblul original și roza în kithos BBC statia, insic da ina haus, rom, jurnalisti, zalea nalalat, zalea ptchila. Am bops rom, mas argaci ne arana irim, ki se buleba, David Kazerashvili stine amdek, da mas aks rogor jurnalist echui, rom imizgamo ro David Kazerashvili's Facebook megobari ert-erti aris gareuli am skemashi, mas aks echui ro David Kazerashvili's aris gareuli. Ese amos tviton jurnalisti tken shegizle tsaikitkhot es mis statiashi da asave samobs rom mis echs vadebs is rom ert-ert kortselshi David Kazerashvili s-a axurat și imadamiantan ertat gadagebuli. Am auzit că ești jurnalist, David Kazerashvili uchi vismasa samartloshi da is zalyan ptkhilobs. Statia shi ari saubari, tken zustat aghnishnet transnacionalul danashaulze, kriminalur skhemaze, romelits ebrzvis qvela sakhmtsipo. Kholot ak aris asav erti nuansi, rats unda qvelas gvesmodes. Rom საქართველოში ქვეყანაში სადაც ყველას უსმენენ, ყველას უთვალთვალებენ და უსმენენ როგორ თქვენ შვილებს ესაუბრებით, შეუძლებელი არის, რომ იყოს კომპანია, სადაც მუშაობს ასობით ადამიანი, რომელიც ახორციელებს ათასობით ზარს დღეღამის განმავლობაში და ეს არ იყოს ცნობილი სახელმწიფოსთვის და ეს არ იყოს სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, სახურავის ქვეშ. Ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ ვინც არ უნდა იყოს ამ საქმეში საქართველოდან გარეული, მათ შორის შეიძლება დავით კაზერაშვილიც, ეს საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებასთან გარიგების, შეთანხმების, ინფორმირების გარეშე შეუძლებელია ემოქმედა. Ეხლა ყველა ადამიანმა დაუსვას თავისთავად შეკითხვა. აი ამ სტატიაში ჟურნალისტი ამბობს, რომ 2022 წელს ნოემბერში ის მონაწილეობდა ქართულ პოლიციასთან ერთად რეიდში ესეთ კოლცენტრში. Ხო თვითონ წერს. 16 ადამიანი. Ეხლა ნებისმიერმა ადამიანმა კრიტიკულად დაუსვანს ნებისმიერ მაყურებელმა თავისთავად კითხვა. ნოემბერში, ანუ 4 თვის წინ, ვინმე მართლა ჯერა, რომ საქართველოში დავით კეზერაშვილს შეეძლო ქონოდა კრიმინალური ბიზნესი და ის აწარმოებდა აი ამ სქემას, ამუშავებდა ამ სქემას. როდესაც მას ართმევენ ფორმულას, ის სასამართლო ედევება მაგას კონკრეტულ кейსებს და ცდილობენ რომ წაართვან ერთადერთი მისი ბიზნესი, რაც არის TV ფორმულა. Ანუ მართლა ვინმე ჯერა, რომ დავით კაზერაშვილს ჰქონდა ამხელა კომპანია 4 თვის წინ საქართველოში და საქართველოს მთავრობა არაფერს არ აკეთებდა ნოემბრამდე 2022. Tu ar trebui premier-ministru Mahari Bashvilma, mașin tkua rom verdada stura, magra mejobi gamo tkua rom Kazerashvili dgas call center-ebis ukan. Nu sheuratskopas akhenebs tavis zalovnebs, imito. Ai mașin tu konia baton Davids magalitats Chirilis mtseloba, rogos akhla sapirebs gamozebas mimartas. 2021 წელს ფორმულამ გააკეთა დიდი გამოძიება, ჟურნალისტური გამოძიება, სადაც კონკრეტული გვარები და სახელები დაასახელა, ვინ დგას კოლ ცენტრების უკან. ესენი იყვნენ რუსული ოცნების მინისტრები და ძალოვანი მაღალჩინოსნები. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ინტერნეტში ნახოს ეს გამოძიება, კონკრეტული გვარები, ფაქტები, მამაცაშვილი, ყველა გვარი არის დადებული, ვისთან იყო ეს დაკავშირებული. Თუმცა ეს არის შინაარსობრივი მომენტი ამ ყველაფრის. Ехла არის და კიდე ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ხაზს გაუსვამთ ფორმულას ხომ ამ შემთხვევაში ჩემი დიდი პატივისცემის მიუხედავად ჩემს კოლეგებთან ამ შემთხვევაში ვერ მოვიყვანთ როგორც ობიექტურ გამოძიებას იმიტომ რომ აქ ინტერესთან კონფლიქტი არის ხო ძალიან მაგარი შეკითხვა დავით კაზერაშვილი არის მფლობელი ამ ძალიან მაგარი შეკითხვა ძალიან კაი შეკითხვა არის მე ვოცნებობ რომ ვიცხოვრო ესეთ ქვეყანაში როგორც არის დიდი ბრიტანეთი სადაც ჟურნალისტებს აქვს შესაძლებლობა ჩაატარონ გამოძიება ჟურნალისტური და შემდეგ აღმასრულებელ შტოს, საკანონმდებლო აღმასრულებელ და სასამართლო შტოს აქვს შესაძლებლობა შეაფასონ ეს გამოძიება და მიიღონ კონკრეტული დასკვნები.
საქართველოში ფორმულამ ჩაატარა დასკვნა და ბუნებრივია რუსულ მოცნება. ფაქტობრივად ჩვენს ჩავატარეთ ეს გამოძიება, მათ შორის ნიკაგვარამეს პირდაპირ ეთერში ჰქონდა უამრავი ჩანაწერები და აღიარება, მათ შორის შიგნიდან ინსაიდერული ინფორმაცია. თავმა ახმოს ჩაატარა ეს გამოძიება და არანაირი ბუნებრივია, არანაირი რეაქცია საქართველოს მთავრობის მხრიდან ამას არ მოყვა. დარწმუნებული ვარ, რომ დიდ ბრიტანეთში, როგორც დემოკრატიულ თქვენ აღნიშნეთ ქვეყანა, სადაც მუსიძე არ არის კლანის მართველი სასამართლოს კლანის მართველი, არის დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა. დარწმუნებული ვარ, რომ დიდი ბრიტანეთი თუ ჩათვლის საჭირო ჩაატარებს გამოძიებას და ბუნებრივი არის ყველა შეკითხვას იქნება ყველა შეკითხვაზე იქნება გაცემული. რას აპირებს თავად ბატონ დავითი? Ну, თვითონ თავის განცხადებაში თქვა, რომ აპირებს გამოიყენოს ყველა ბერკეტი, რომ თავის დაიცვას თავისი სახელი. Da, დაამტკიცოს, რომ ეს არ არის მასთან დაკავშირებული არანაირ ფორმაში ეს კონცენტრები და ხა ლოგიკურად რასაც ჩვენ ვჯელობთ ეს ერთია, მაგრამ ამას ყველაფერს მე ბუნებრივია დასჭირდება თანამშრომლობა საგამოძიებო ორგანოებთან, სავარაუდოდ მე მაგალითად მის ადგილას ვიჩივლებდი აუცილებლად სასამართლოში და საუბრის დასაწყისში. Რატომ არა ორი წლის წინ მაგალითად, როცა პირველად გაჟღერდა მისი გვარი ასეთ ტრანსნაციონალურ დანაშაულთან კონტაქტში, მაგალითად რადიო თავისუფლების სტუდია მონიტორის მიერ გაკეთებულ გამოძიებაში, მათ შორის საერთაშორისო ჟურნალისტთა გამოძიების ერთ-ერთ დოკუმენტურ მასალაში, ჟურნალისტური გამოძიების დოკუმენტურ მასალაში ასევე იყო ნახსენები დავით კაზაკაძე. Რატომ ახლა და მან არა მაშინ, როცა პირველად გაშვა. დავით კაზაკაძეს ნაცვლად მე ამაზე ვერ გახცემ პასუხს, ეს მისი გადასაწყვეტია. Მე შემიძლია ვივარაუდო, რომ არ გასაპასუხო იმის გამო, რომ ისეთი რეაქციები, როგორიც ხო ეხლა, მაშინ არ იყო და აი ეხლა ჩვენ უკვე მივედით მეორე ნაწილამდე. Მე დასაწყისში ვთქვი, რომ ერთი არის შინაარსობრივი და ვისაც აქვს ლოგიკა და კრიტიკული აზროვნება ესმის, რასთან გვაქვს საქმე და მეორე არის თუ რას აკეთებს რუსული ოცნება აი ამ ყველაფრის გარშემო. Ანუ ის იყენებს ჟურნალისტურ გამოძიებას, თქვენ თუ შეხვალთ ეხლა ჯგუფებში და ფორუმებზე, სადაც ქართული ოცნების message box-ის პენეტრაცია ხდება, თქვენ დაინახავთ, რომ ისინი აბსოლუტურად ათანაბრებენ ამ ჟურნალისტურ გამოძიებას, რომელსაც ძალიან დიდ პატივცემ ყველა ჟურნალისტი, მაგრამ არის ჟურნალისტური გამოძიება და ადარებენ ამას ბლინკერის განცხადებას და დასანქცირებას 4 ქართველი მოსამართლის. ანუ ისინი ამბობენ, რომ BBC-მ დადო დასკვნა, აბსოლუტურად თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook-ში, ნახოთ ქართული ოცნების, რუსული ბოდიში ოცნების message box-ი არის გათანაბრება ბლინკერის და BBC-ს ჟურნალისტური გამოძიების. სრული ისტერიკა ატეხილია იმისათვის, რომ გადაფარონ თავისი პრობლემები, გადაფარონ აი ეს გამოიყენეს ეს სტატია იმისთვის, რომ თავის ინტერპრეტაციები გააჟღერეს. არავინ არ საუბრობს ქართულ რუსულ ოცნებაში იმაზე, რომ ჟურნალისტი ამბობს, რომ მას არა აქვს არანაირი მტკიცებულება კეზერაშვილის წინააღმდეგ. ამაზე ბუნებრივია საუბარი არის, თუმცა არის საუბარი, რომ BBC-ის გამოძიება და ბლინკერის განცხადება არის თანაბარი. ცდილობენ, რომ გადაფარონ დასანქცირება, კატასტროფული ფაქტი, რომელიც საქართველოს ისტორიაში არის კატასტროფის თოლპასი. სანქციებს გულისხმობს სასამართლო კლანის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, ცდილობენ გადაფარონ ბაობაბის სკანდალიც, რომელიც ახლა მოყვა, მაგრამ ასევე ცდილობენ გადაფარონ რიკოთის კატასტროფა. Ანუ მანამდე სამტრედიის ხიდი, მე არ ვიცი ამიტომ რა გადაიფარება. საქართველოს მოსახლეობის 90%-ისთვის აბსოლუტურად სულერთია, ამ შემთხვევაში კეზერაშვილმა ჩაიდინა თუ არა როიმე ტიპის ტრანსნაციონალური დანაშაული, მაგრამ ადამიანები, რომლებიც დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოში მოძრაობენ და მათთვის მნიშვნელოვანია სასიცოცხლო მაგისტრალი იყოს გამართული და წლების განმავლობაში ამის გამართვას ცდილობდა საქართველოს ხელისუფლებაც, თურმე ცდილობდა ასე კორუფციის კორუმპირებული სქემებით, იმიტომ რომ ნახდოთ შემთხვევაში ამ ხელამთა არ მოწყდებოდა და ჩამოშლებოდა, მაგრამ რომ დავასრულოთ კეზერაშვილის საკითხი, ბატონო დიმა, მე მესმის, რომ ეს უმნიშვნელოვანი თემებია და ამასაც უნდა შევეხოთ, რას გამორიცხავს, რას ამბობს ხელისუფლება. ეს არ გამორიცხავს, რომ იქ დანაშაული მართლა შეიძლება იყოს. ამიტომ დავით კეზერაშვილის განცხადება არის აბსოლუტურად სწორი. ის ელოდება რეაგირებას აღმასრულებელი ორგანოების დიდი ბრიტანეთის, ის ამას ელოდება. მზად არის ბუნებრივია, რომ დაამტკიცოს თავისი
უდანაშაულობა და ასევე ის მზად არის რომ დაიცვას თავისი სახელი. თქვენ როგორც პარტია ხომ არ აღმოჩნდით რაიმე ტიპის დარტყმის ქვეშ ახლა, იმიტომ რომ მისი სახელი აფილირდება განსაკუთრებით ბოლო დროს ნაციონალურ მოძრაობაში. დავით კეზერაშვილი არ არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. Ის არ არის საჯარო პოლიტიკაში, რასაც თვითონ აცხადებს, მიუხედავად ამისა, რომ არის დამფუძნებელი ერთ-ერთი დამფუძნებელი ნაციონალური მოძრაობის, ასევე როგორც მაგალითად ვანო მერამეშვილი არის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნაციონალური მოძრაობის, ასევე როგორც მიხეილ სააკაშვილი არის დამფუძნებელი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, დავით კეზერაშვილი თავის ინტერვიუში, რომელიც ორი კვირის თუ ერთი კვირის წინ იყო, თვითონ აღნიშნავს და ხაზს უსვამს, რომ არ არის საჯარო პოლიტიკაში. Ის არის ბიზნესმენი, ის არის დევნილი ბიზნესმენი და მისი დევნილობა არის დამტკიცებული ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნით და დიდი ბრიტანეთის სასამართლოს მიერ, რომელიც უარი თქვა, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ უარი თქვა სასამართლომ გადაცემაზე და ბუნებრივი არის, როგორც დევნილი ბიზნესმენი, ის დაიცავს თავის უდანაშაულობას. ნაციონალური მოძრაობის საჯარო პოლიტიკაში, საერთოდ საქართველოს საჯარო პოლიტიკაში, ის არ არის ჩართული. ბუნებრივი არის ჩვენ მზად ვართ, რომ რა თქმა უნდა რუსული ოცნება მოიგონებს უამრავ პულს. მათ შორის ამბობს, რომ აი დავით კეზერაშვილი ევროპაში აფარებს თავს და იქედან რევს სიტუაციას ჩვენს ქვეყანაში. კი და ნუ საერთოდ დღეს ვნახე ჩვენ კატასტროფა, როდესაც ზარქუაზე ნუ იმდენად დიდ რამეს არ ველოდებოდი მე პირადად ამ ადამიანისგან, მაგრამ პარლამენტის თავმჯდომარე ქვეყნის მეორე პირი გამოდის და ითხოვს ექსტრადიციას ჟურნალისტური გამოძიების საფუძველზე. Ну, ამაზე დიდი კატასტროფაა რა უნდა იყოს, ან იურისტი არ აყავთ, რომელიც რაღაცას ურჩევს. თვითონ იურისტია, მაგრამ ну, როგორც ჩანს, ცუდი იურისტია და სხვა იურისტიც არ არის, რომელიც ურჩევს ამას. Ро ესეთი რაღაცები მაინც არ უნდა. ხო, ამ დროს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ნამდვილად ბევრი კვალიფიციური ჟურნალისტური გამოძიება არსებობს საქართველოში, სადაც დასტურდება უამრავი მტკიცებულებებით ქართული ოცნების წევრების კორუფციული საქმიანობა, მათი მოულოდნელი გამდიდრება და ეს მაშინ აპრიორად არასდროს არ იყო აღქმული მტკიცებულებად ქართული ოცნების მხრიდან. ეს ისე ერთი პლუსი არის ამ ყველაფერში. ამ ყველაფერში ერთი პლუსი არის, რომ რუსულმა ოცნებამ დაიწყო BBC-ს კითხვა. ძალიან კარგია, იმიტომ რომ ადრე თუ რუსეთის პირველ არხს კითხულობდნენ RTR-ს და პლანეტას, ეხლა დაიწყეს BBC-ს კითხვა, ძალიან კარგია. მე როგორც ხედავ, არა თუ კითხულობენ რუსულ არხებს, არამედ რუსულ წყაროებს სტრასბურგში ეყრდნობიან სარჩელს საქართველოს წინააღმდეგ. 2000 სარჩელი იყო თუ არ ვცდები ოფიციალურად და 3500 დაუმატეს რუსული სარჩელები ქართულ სარჩელებში განაწილეს და შეუერთეს. ეს იყო წარმოუდგენელი გუშინ არსებული ინფორმაცია. სამწუხაროდ ესეა, ზუსტად ესეა და ნუ ჩვენ უნდა შევეგუოთ იმ ფაქტს, რომ ამ ქვეყანას მართავს რუსული ოცნება და სანამ ეს ხელისუფლება არის სათავეში, სანამ ეს პარტია არის სათავეში, სანამ ოლიგარქი არის სათავეში, ეს გაგრძელდება. ბატონ დიმიტრი, გავაგრძელოთ საუბარი სტრასბურგით. მიხეილ სააკაშვილი სარჩელი შევიდა სტრასბურგში, როდის ელოდებით პასუხს, არის თუ არა ეს დროებითი ღონისძიების მოთხოვნა, რას ელოდებით სტრასბურგისგან, რა წერია ამ სარჩელში, რას ითხოვენ ადვოკატები ახლა? ადვოკატებმა შეიტანეს სარჩელი, ადვოკატების რეკომენდაციით, რჩევით და თხოვნით ჩვენ თავს ვარიდებთ პოლიტიკურ შეფასებებს, იმიტომ რომ ეს იქნება გამოყენებული საქართველოს მთავრობის მიერ ამ სარჩელის წინააღმდეგ. ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შინაარსობრივი კომენტარი ამასთან არ გავაკეთოთ დაკავშირებით და არ მივცეთ რუსულ ოცნებას შესაძლებლობა, რომ გამოიყენოს ნებისმიერი სიტყვა, რომელიც იქნება ნათქვამი სტუდიაში ამ ინტერვიუს დროს ამ სარჩელის წინააღმდეგ. სარჩელი შეტანილია ველოდებით სტრასბურგის გადაწყვეტილებას. გასაგებია 12 აპრილია დღეს, როცა პოლონეთში ძალიან სერიოზული ჯილდოს გადაცემის ცერემონიალი იმართება. ეს უკავშირდება მათ შორის კატინის ტრაგედიას, სმოლენსკის ტრაგედიას, რა დროსაც ლეხთა მარია კაჩინსკი დაიღუპა და მთელი მინისტრთა კაბინეტი პოლონეთის უმძიმესი ტრაგედია იყო. გვახსოვს ჩვენ ეს ყველა ძალიან კარგად და დღეს მიხეილ სააკაშვილის ოჯახი, ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე არის პოლონეთში და პრომეთეს ჯილდოს გადაცემის ცერემონიალი უნდა დაიწყოს თვარსებით ახლობით 3 საათში. ამ ჯილდოზეც მითხარით, თუ შეგიძლიათ. ეს პრომეთე ცნობილი ორგანიზაცია, რომლის დამფუძნებლებიც იყვნენ თავის დროზე კაჩინსკები, პოლონეთის განმანთავისუფლებელი ორგანიზაცია, ერთ-ერთი უღირსეულესი და ამ ჯილდოს გადაცემა ქართულ პოლიტიკოსთა ჯერ არ მომხდარა არც ერთხელ.
Ძალიან საინტერესო, თუმცა ქართული ეს უმრავლესობის წევრები ამბობდნენ, რომ ეს ჯილდო შეიძლება იყიდა ახალ სარკაში. Ბევრ ამას ამბობენ სამწუხაროდ. Პოლონეთს, უკრაინას და საქართველოს 21 საუკუნეში ყველაზე კარგად ესმის რუსეთის იმპერიის ან ბოროტების იმპერიის შედეგების. Polonetis prezidenti aris mokluli da rogorc Polonetis oficialuri pirebi atskhadeben aris mokluli da es incidenti avio incidenti aris organizebuli rusetis spetsamsakhurebis mier ara erti dadastoreba amaze gamokhoda matchuri shavi qotis gakhsashi ukrainashi ekhla mimdinareobs omi da klaven bavshvebs khalebs da anadgureben kveqamas საქართველოსში ომი იყო 2008 წელს და ეხლა რუსეთის დაავლებით კლავენ საქართველოს მესამე პრეზიდენტს ციხეში, რომელიც არის მოწამლული, რაც დადასტურებული არის ამერიკულ ლაბორატორიაში, ამერიკელი ექსპერტების მიერ და პოლონელ ექიმებს აქამდე არ უშვებენ მიხეილ სააკაშვილთან. აქედან გამომდინარე პოლონეთს ძალიან კარგად ესმის ჩვენი ტკივილის და ძალიან კარგად ესმით რა მნიშვნელოვანი როლი ითამაშა მიხეილ სააკაშვილმა პირადად და საქართველოს როგორც ქვეყანა გაღვიძებაში ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების გაღვიძებაში რომ ეხლა ისინი არიან უკრაინასთან და ჩვენ ვიყავით ის მაგალითი რომელიც ვაჩვენებთ ბრძოლის მაგალითი და ეხლა უკრაინა აჩვენებს უდიდეს გმირობას რუსეთის იმპერიის ბრძოლის წინააღმდეგ. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება. მათ შორის შეიძლება თქვენ არიცით ამ დაჯილდოვებაზე ასევე ეს ჯილდო გადაეცემა მეორე ადამიანსაც, ეს არის დიდი ბრიტანეთის თავდაცვის მოქმედი მინისტრი, რომელიც ასევე იქნება დაჯილდოვებული და ესეც მეტყველებს ზუსტად იმას, თუ როგორ ეს ორგანიზაცია და როგორ პოლონეთი ხედავს მთლიანად აი ამ ასპექტს, რომ დიდი ბრიტანეთი, რომელიც გვერდში უდგას ახლა უკრაინას და საქართველო, რომლის მესამე პრეზიდენტს კლავენ ახლა ციხეში. Და მე მგონი ახლა პოლონეთში ბერნარდ ანრი ლევიც ჩადის, რომელიც არის იმ ადამიანს შორის, ვინც იბრძვის მიხეილ სააკაშვილის თავისუფლებისთვის. ახლა მთელს მსოფლიოში ძალიან ავტორიტეტული პოლიტიკური ფილოსოფოსი და აქვე არ შემიძლია ხაზი არ გაუსვა იმასაც, რომ თვითონ მიხეილ სააკაშვილს პრომეთეს ჯილდო გადაეცემა თავისუფლებისთვის ბრძოლაში შეტანილი წვლილისთვის. Და თავისუფლება პირველ რიგში რუსეთის იმპერიისგან თავისუფლება და 2008 წლის გმირობისთვის, რომელიც ჩაიდინა საქართველოს. Ბატონ დემეტრე, და ბოლო შეკითხვა ინფრასტრუქტურულ კრახზე დაიწყეთ თქვენ წაღან საუბარი, მე შეგაწყვეტინეთ, რას ფიქრობთ, რას შეიძლება და გამოეწვია ეს პრობლემები? ჩვენ ვიცით, რომ რაღაც ბუნებრივი კატაკლიზმებისგან თავისუფალი და დაზღვეული არავინ არ არის, მაგრამ აი ის კატასტროფა, რასაც ჩვენ ხედავთ ახლა რიკოცზე, რაც მანამდე ვნახეთ სამტრედიის გზაზე, რასაც ხედავთ გელათში, ყველაფერსო თავი დავანებოთ, ეს შემთხვევით და შემთხვევით არ ხდება, ეს არ არის მხოლოდ ბუნებრივი კატაკლიზმების შედეგი. ეს არ არის შემთხვევითობა და ყველას უნდა გვესმოდეს ერთი რამ. კორუფცია არ არის რაღაც ამორფული თეორიული რამ. რუსული ოცნება დაიწყო ბოდიში ჯარგონისთვის ატკატების მიღება 20%-ით. მერე გაიზარდა 30%-ით, მერე გაიზარდა უკვე 50%-ს. როდესაც შენ ჩადებული ფულიდან იპარავ ნახევარს, ეს ნიშნავს იმას, რომ ბუნებრივია ყველაფერი დაინგრევა. ხო, შეუძლებელი არის, თუ მშენებლობა ღირს $100, შენ მოიპარო იქიდან $50 და კონდეს ვარაუდი, რომ მაინც გაუძლებს. Ну, ჩვენ ეს არის რიკოთი არის მაგალითი რუსული ოცნების კორუფციის. Ну, ესეთი სიმბოლოა, რომ აი მეტი შეუძლებელი არის ამის მოფიქრება, ესეთი სიმბოლოს კორუფციის. Ано ეს არ არის ჩვეულებრივად რუსული ოცნების ლიდერების ახალი სახლები, ახალი მანქანები, ვოიაჟები ევროპაში. Ара, ეს არის უკვე სიმბოლო, თუ როგორ მოიპარეს ფული და ჩამოინგრა მთა. აი ამაზე მეტი სიმბოლიკა არ არსებობს, სიმბოლიზმი. მე ვერც კი წარმოვიდგენია, რა შეიძლებოდა ამას მაშინდელი ოპოზიციისგან მოჰყოლოდა თქვენი ხელისუფლების პირობებში, რომ მსგავსი რამ მომხდარიყო. მე წინა გადაცემაშიც გავხსენე, მახსოვს აეროპორტში წყალი ჩამოვიდა და ამას მოჰყვა დიდი კატასტროფა და 2012 წლის ბოლოსკენ იუსტიციის სახლის სახურავიდან ორი ცალი ფილა ჩამოვარდეს, სამითო პარალიზებული იყო აეროპორტში. მხოლოდ შეგახსენე, რომ აეროპორტში ტავის ინვესტიციით ჩვენ მიდიოდა მშენებლობა, ტავი აშენებდა, თავისი ფულით
Cartuele halchis pulit mi-am dinare, spșene bilo, ba, ce învihtit, amas, coala persmere, am valeps, ce învihtit. Da, amas pară. Și pe tona miliardobit laris ca plancoazea sau bari, halchi varde bai, simhela infrastructurul i proiecte, bai, romi simmedit, da, mi-i gamartul, bai, simmedit, conta, sa cartuele, sunt al smosa hleobas. Pe tona Dimitri Șeșkenie, conaționalul i-a zrobit, da, ce învihtit, umari, madlobas, sketch, ce învihtit, armosul i-a scargat,